ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი მათემატიკოსთა საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. მასში ქართველ პროფესორებთან ერთად მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტებისა და სამეცნიერო-კვლევითი დაწესებულებების მეცნიერები მონაწილეობენ. კონფერენცია ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორის მოვალეობის შემსრულებელმა პროფესორმა პაატა ტურავამ გახსნა. მან საუბრისას კონფერენციის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ ეს შეხვედრები ხელს შეუწყობს სამეცნიერო კავშირების გაღრმავებას. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში იმართება კიდევ ერთი საერთაშორისო კონფერენცია, ამჟამად მათემატიკურ მეცნიერებებში. კონფერენციის მიზანია ახალი მეთოდების გამოყენებით გააფართოვოს მათემატიკური კვლევები და კვლევის შედეგები ხელმისაწვდომი გახადოს მეცნიერების სხვადასხვა დარგებისთვის, მათ შორის ჰუმანიტარული მეცნიერებებისთვისაც კი. კონფერენცია მნიშვნელოვანია რამდენადაც ის ცდილობს ხიდი გადოს პრაქტიკასთან და გახადოს ის ხელმისაწვდომი პრაქტიკისთვის. საერთაშორისო კონფერენცია ჩვენს უნივერსიტეტში ხელს უწყობს საერთაშორისო თანამშრომლობის გაძლიერებას. კონფერენციის შედეგები ხელმისაწვდომი ხდება სწავლებისთვის და შემდგომი ინტერდისციპლინური კვლევებისთვის. აქედან გამომდინარე, ესეთი კონფერენციები, რა თქმა უნდა, არის შემადგენელი ნაწილი ჩვენი საუნივერსიტეტო აკადემიური საქმიანობისთვის. დამსწრე საზოგადოებას ასევე სიტყვით მიმართა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მათემატიკის სკოლის ხელმძღვანელმა პროფესორმა რამაზ ბოჭორიშვილმა. ღონისძიებას დაესწრნენ ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქის დირექტორი ვახტანგ ცაგარელი, კიუს კანცლერი ლევან კოპალიანი, კიუს სკოლების წარმომადგენლები, სტუდენტები და სხვა მოწვეული სტუმრები. აღნიშნული კონფერენცია წარმოადგენს საქართველოს მათემატიკოსთა კავშირის საერთაშორისო კონფერენციის სატელიტ კონფერენციას. მასში წარმოდგენილნი არიან უმაღლესი დონის მეცნიერები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. ისინი წარმოადგენენ უახლეს შედეგებს, როგორც წმინდა და გამოყენებითი მათემატიკის თვალსაზრისით, ასევე გარკვეული მოხსენებები დაეთმობა ხელოვნური ინტელექტის მიმართულებასაც. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ინფრასტრუქტურა საშუალებას იძლევა გაიმართოს ასეთი მაღალი დონის ფორუმები და უპირველეს ყოვლისა ეს ღონისძიება ხელს შეუწყობს მეცნიერების განვითარებას, ასევე ახალგაზრდების მოზიდვას მათემატიკასა და ზოგადად მეცნიერებაში. Kutaisi International University. ეს კონფერენცია უმაღლეს დონეზეა ორგანიზებული. მე კარგად ვიცნობ ამ უნივერსიტეტს და მქონდა პატივი აქაური სტუდენტებისათვის პორტუგალიის უნივერსიტეტში მემასპინძლა. მათ ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვეს ჩემზე. ჩვენ ახლა ერთად ვმონაწილეობთ კვლევებში. გვაქვს ძალიან კარგი პირობები. მინდა აღვნიშნო, რომ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს მათემატიკის მიმართულებით ძლიერი ტრადიციები აქვს. ამიტომაც ჩემთვის აქ ყოფნა დიდი პატივია. Top university, and it's really a pleasure to be here in Kutaisi. საერთაშორისო კონფერენციის მიზანია მათემატიკურ მეცნიერებებში მომუშავე მკვლევრების, პროფესორების შეკრება და ახალი კავშირების დამყარების ხელშეწყობა როგორც თეორიული და გამოყენებითი მიმართულებებით, ასევე ინჟინერიისა და ტექნოლოგიის სფეროებში. აღნიშნული კონფერენცია წარმოადგენს საქართველოს მათემატიკოსთა კავშირის მე-15 საერთაშორისო კონფერენციის შემადგენელ ღონისძიებას, რომელიც რამდენიმე დღის განმავლობაში ბათუმში მიმდინარეობდა. საერთაშორისო კონფერენცია კიუში 10 სექტემბერს დასრულდება.